არამც თუ დიდი მნიშვნელობა აქვს ქალაქში დამოუკიდებელი კულტურული იმის, რა ქვია, თეატრებისა და სხვა წარმონაქმნების გაჩენას, არამედ სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს. ნორმალურ კულტურულ ქვეყანაში უამრავი თეატრი უნდა იბადებოდეს ყოველ წელიწადს და ნაწილი მათი უნდა კვდებოდეს კიდეც. მაგრამ უმეტესი უნდა გადარჩეს. ეს არის კარგი ნორმალური პროცესი კულტურული. ნებისმიერი ინიციატივა ახალგაზრდის იქნება ეს თუ არა ახალგაზრდის, უნდა წავახალისოთ ყველა ჩვენ თვითონ საზოგადოებამ, უნდა დავეხმაროთ. მე პირადად ვარ იმ წარსულის, რომელსაც ჩემ მეგობრებთან ერთად ავაშენეთ ესეთი თეატრი და რომ არა ადამიანების დახმარება, ზოგადად აი მაყურებლის დახმარება, ალბათ არაფერი არ გამოვიდოდა. ამიტომ მე უერთდები ამ შესანიშნავ წამოწყებას, დონაციას, ააშენე ქალაქის თეატრი. და ყოველ დღე დაუსვით თქვენ თავს შეკითხვა, რა შეგიძლიათ დაეხმაროთ ამ თეატრს იმიტომ რომ ეს თქვენივე ერის კულტურის ნაწილია. და თქვენ თუ ქართველი საქართველოს მოქალაქე ხართ, შინაგანად ვალდებულებასაც კი უნდა გრძნობდეთ, რომ დაეხმაროთ ამ თეატრებს. თუ ფინანსურად არა, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ეს ამბავი. იქ გვერდზე დგომით მაინც.